მადლობთ, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ბათუმიდან. თბილისი ოუფენ 2012 რუსული როკჯგუფის დედეტეს კონცერტით დაიხურა. ჯგუფმა ფესტივალზე ძველი და ახალი ჰიტები შეასრულა. კონცერტი დაგეგმილი 1 საათის, ნაცვლად მაყურებელთა, ტხოვნით 2 საათს, გაგრძელდა ყველაზე მასშტაბური მუსიკალური ფესტივალის დახურვის დღეს. საზოგადოების წინაშე 4 ქართული და 3 უცხოური ჯგუფი წარსდგა. თბილისის მესამე საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალს ახალმა საფესტივალო ქალაქმა 2 და 3 ივნისს უმასპინძლა. თავარი ეს რომ ქართული ჯგუფები დადგნენ სცენაზე, ისინი ვინც ჩარშან ნიუკამერები. ესეთი ატმოსფერო მე არც ერთ ოფენიერზე არ მიგვსნია. ძალიან მაგარი გრძნობა არის ზოგადად. ამდე ხალხს რო უყურებ. ქართველი ლაუდსპიკერის შემდეგ გერმანელი ტრანსმიტერის დრო დადგა, რომელსაც ავსტრალიური ჯგუფი დაბეფიქსი მოყვა. იმაზე მეტი ხალხი იყო ვიდრე ველოდი, ძალიან კარგი მსმენელია თბილისში. საქართველოს შესანიშნავი ქვეყანაა, კონცერტმა არაჩვეულებრივად ჩაიარა. ფესტივალის კულმინაცია კი რუსული ჯგუფის დედეტეს კონცერტი იყო, რომელიც 2 საათის დაგვიანებით დაიწყო, თუმცა მაყურებლის რაოდენობაზე ამას არ უმოქმედია. ქართველი მსმენელი მოუთმელადელოდა მონატრებული ჯგუფის გამოსვლას. ბოლოს როგორც მახსოვს 2003 თუ 2004 წელს იყო და მას მერე აქ არ ყოფილა და დავით ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს. 2 საათი ვიარათ რომ აქ ამოსული ხარ და ძალიან მაგარია, კმაყოფილები ვართ. ყველა უნდა მოусმინოს, იმიტომ რომ ლეგენდარული ჯგუფია. ჩვენი ბავშვობაა და მართლა აი რაღაცა ძალიან ახალგა თინეიჯერული ასაკი დაგვახსენა. მრავალფეროვანი მუსიკალური ფესტივალის სლოგანი იყო მუსიკა ათავისუფლებს. მუსიკის მეშვეობით გათავისუფლებული მსმენელი კი კონცერტზე მრავლად იყო. ძალიან მაგარია დედენ თბილის მაგრატო. Я люблю ДДТ. ბავშვობიდან მიყვარს ДДТ, ეს არის ჩემი ახალგაზრდობის მუსიკა. დედეტეს 2 საათიანი კონცერტის რეპერტუარში ძველი და ახალი სიმღერები შედიოდა. ჯგუფმა რამდენიმე ძველი ჰიტი ქართველი მაყურებლის თხოვნითაც შეასრულა. Спасибо большое. Всего самого. დიდი მადლობა თბილისის ასეთი თბილი დახვედრისთვის. აქ საოცარი აუდიტორია. მიყვარხართ ყველანი. ჩვენ მეგობრები ვართ და რუსეთიდან სიყვარულით მოვედით. იქ თქვენ ყველას უყვარხართ. ჩვენ ბევრი საერთო გვაქვს. მეგობრობით და სიყვარულით ჩამოსული მუსიკოსი ქართულმა აუდიტორიამ დიდი ოვაციით გააცილა. ფესტივალი ღიაცის ქვეშ კი მაყურებელს მომავალ წლამდე დაემშვიდობა.